ბოლოთვეების განმავლობაში ყველაზე ხშირად მოხსენიებული სახელი და გვარი და სხვის პირად უბედურებაზე მოპოვებული რეიტინგი. ლაპარაკი ნინი ბადურაშვილზეა. ჯერ იყო და შემსრულებლის გათხოვებაზე ატყდა ერთი ვაიუშველებელი. აი მას მერე რაც მომღერალი ქმარს გაშორდა, მაშინ დაიწყო რაც დაიწყო. თითქმის ყოველდღიურად ეს თემა ყველა ჟურნალ გაზეთისა და ინტერნეტ პორტალის ჰედლაინი იყო. ნინი კომენტარს არ აკეთებდა, თუმცა შემსრულებელმა ივლისის ბოლოს შვილი გააჩინა. საზოგადოებაშიც გამოჩნდა და არც გულწრფელ ინტერვიუზე უთქვამს უარი. ნამდვილად არ არის სასიამოვნო, როდესაც ფეხმძიმე მეხარ და რაღაც ამდენ რაღაცას იგებს საკუთარ თავზე, ტყუილს თუ შეება მართავს თუ რა, მოკლედ ამდენ რაღაცას ლაპარაკობენ შენ ირგვლივ. ნამდვილად არ იყო ეს სასიამოვნო, მაგრამ იმასაც შეგუებული ვარ, რომ არ ცნობილი და უნდა ილაპარაკო. მგონია, რომ ჩემ გათხოვება და გამოთხოვების გარდა საქართველოში მეტად უფრო საინტერესო და მეტი პრობლემა აქვს საქართველოსა, მეტად უფრო საინტერესო რაღაცები ხდება და ჩემი გათხოვება ესეც საინტერესო რატო იყო, ვერ არ ვიცი და შინაგანად იცვლები აბსოლუტურად. სხვანაირი ხარ, უკვე ფიქრობ სხვა ადამიანზე. ყველაფერი გინდა მისთვის, ყველაფერს აკეთებ იმისთვის, რომ ეს ადამიანი იყოს ბედნიერი, კარგად. 17 კილო მქონდა მომატებული და ნუ თავისთავად ეხა რომ გააჩენ უკვე, გაკლდება კილოგრამები, მაგრამ შემდეგ ნელ-ნელა ალბათ სწორი კვებით და ალბათ ცოტა ვარჯიშით. რაგვარი საპატარა ელენე, ნახა თუ არა გოგონა მამა, შერიგდნენ თუ არა ნინი და ირაკლი გოდალაძე, ან საერთოდ რატომ დაშორდნენ? მოკლედ კითხვები მრავალგვარია, თუმცა ნინის რა გასაკვირია და პირადი ცხოვრების ასეთ ინტიმურ დეტალებზე საუბარი არსურს. საზოგადოების ინტერესს კი რამდენიმე ფაქტით დავაგმაყოფილებთ. ნინი ბადურაშვილის შვილი გვარად გოდალაძე გახლავთ, მამას ის ჯერ არ მოუნახულებია. ჩემ რატო არის ჩემ გვარზე მამამისის გვარზე, ესეც არ ვიცი საიდან მოიტანეს. მოკლედ ძალიან განხილვა იყო ამ გვარზე, ბავშვზე, ჩემზე. რა თქმა უნდა, კი და აუცილებლად ჩამოვა ნახავს და ძალიან ცივილურად ყველაფერი, ყველანაირი სკანდალის და ინტერვიუების გარეშე. იცი რა არის, არ მინდა გამომივიდეს რაღაც მალავდა ის არის, მაგრამ უბრალოდ ცოტა ხანი რაღაც პატარა არის ჯერ და არ მინდა რომ საჯაროდ გამოფინო მისი ფოტოები. ელენე კუდალაძე ქვეყანას ივლისის ბოლოს მოევლინა. ბავშვის გაჩენის შემდეგ ნინიმ ფორმაში ჩადგომა ძალიან მალე მოახერხა. მშვენივრად გამოიყურება, ნელ-ნელა მომღერლის საქმიანობასაც უბრუნდება და ახალი პროექტების განხორციელებაშიც აქტიურადაა ჩართული. მართალია ცეკვავენ ვარსკვლავების ახალ სეზონზე გასაგებ მიზეზთა გამო უარი თქვა, თუმცა მისი ცხოვრება ამჟამად აქტიურ კარიერულ ეტაპზეა გადასული. ველი პროექტიდანაც ქონდა შემოთავაზება, მაგრამ ვერ გავრისკე მაშინ, იმიტომ რომ არ ვიცოდი რა იყო, მაგრამ მე უკვე ვნახე რომ ძალიან მაგარი პროექტია. მე მომინდა, მე მოხდა ისე რომ რა ვიცი, რაღაცა მოკლედ არ ვიყავი აქ. რაც შეეხება ეხლა, ნუ ნამდვილად ვერ ვიცეკვებდი, იმიტომ რომ უბრალოდ არ გამოვიდოდა და შემდეგ სეზონზე მე მგონი ვიცეკვება. გომი მაქვს დასამთავრებელი, რომელსაც ბრავ რეკორდს ერთად ვაკეთებ და დაწყებული მქონდა უბრალოდ გავჩევჩერდი, იმიტომ რომ მოსკოვში წავედი, მე მთელი ამბები მოხდა და აქედან გამომდინარე ვერ დავამთავრე და აუცილებლად მინდა რომ დავამთავრო ეს ალბომი. კიდევ არის პროექტი რომ გავხსენით, საბავშვო სტუდია სიმღერის, მე და კახა კუხიანიძემ და მარტო სიმღერა არა, ქორეოგრაფიაც გვექნება და მალე ესე იგი ამას ყველაფერს გავახმაურებ. ნინიმ დედობის და დეიდობის ბედნიერება ერთად გამოსცადა. ელენეს დაბადებიდან ორ კვირაში იმშობიარა მისმა დამ ანასტასიამ. ოჯახში ახლა ორი პატარა ხავთ, ანასტასიას შვილს ლადო ჰქვია. დეიდა შვილები ერთად იზრდებიან. სახში გვაქვს ბაგა ბაღი სამშობიარო, იმიტომ რომ ორი ბავშვი ერთად ტირის და არის მოკლედ ძალიან კარგი სიტუაცია. ჩემს დიშულს ჰქვია ლადო, ბიჭი, პირველი ბიჭი მოგვევლინა, იმიტომ რომ ამდენი ქალების ხელში მოკლედ იმედა იყო გაგიჟებული რომ ერთი ბიჭი და ბოლო ანასტასიამ გააჩინა ბიჭი. დაძმასავით იქნებიან ალბათ, იმიტომ რომ არის რაღაც ორი კვირა განსხვავება. მოკლედ, ჩვენ იღად აღვშენია ნინის ბედნიერება და მასმედიის ყურადღების გაზრდა არა პირადი ისტორიების, არამედ კარიერული მიღწევების გამოვუსურვოთ.